მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის გადაცემა Fishing Time-ით თევზაობის დრო. დღეს ვიმყოფებით თბილისის ზღვაზე. მეგობრებმა გადავწყვიტეთ, რომ მოსულიყავით ზღვაზე, სპინინგით სათევზაოთ. დღეს ძალიან მარტივად აგიხსნით, თუ როგორი სტილით ვითევზაობთ. რა თქმა უნდა, ვითევზაობთ ჯიგზე, ხელოვნური სატყუარების გამოყენებით, სილიკონის სატყუარების გამოვიყენებთ. რატომ გადავწყვიტეთ ახლა თბილისის ზღვაზე წამოსვლა? რამდენიმე დღის წინ ჩემო მეგობარმა ძალიან მაგარი ზომის ქორჭილა დაიჭირა. სიგრძეში იყო 40 სანტიმეტრი და გადავწყვიტეთ, რომ ჩვენ წამოსულიყავით და გაგვეტეს და თბილისის ზღვაზე რა ხდება, როგორ მოდის ქორჭილა და ზოგადად რა სიტუაციაა მტაცებელი თევზთან მიმართებაში. ახლა გადავალთ მოძებნით სათევზაო ადგილს და დავიწყებთ თევზაობას. ჩვენ ვიმყოფებით ჩანჩქერთან ახლოს, თემკის მხარეს, ეს თქვენთან ჩავალთ ახლა. 4 ადამიანი ვართ, 4 მეგობარი ვართ დღეს, ვინც ვთევზაობთ სპინინგით და მაქსიმალურად გავტესტავთ, დავივლით ნაპირებს. ყველანაირ სატყუარას მოვსინჯავთ და ნახავთ რა ხდება თბილისის ზღვაზე ქორჭილა როგორ მოდის. გადავიდეთ მოკლედ. ცოტა რთულად ჩასასვლელი ადგილია, თუმცა თევზაობისთვის ექსტრემიც აუცილებელია. მოვედით სათევზაო ადგილას. ფიქრობ, ვიზუალურად პერსპექტიული ადგილია. პირველი გადაგდება ყოველთვის მნიშვნელოვანია. ასევე ფრიქციონს უნდა მივაქციოთ ყურადღება, რადგან ცოტა მოშვებული კონდეს. აუცილებელია ეს ყველაფერი. გადავაგდეთ, ნახოთ. პრინციპი გვაქვს ძალიან მარტივი. გადავაგდებთ სატყუარას, დავალოდებთ, რომ სკერზე ჩავიდეს და შემდეგ მარტივი მოძრაობით ვათამაშებთ სკერთან ახლოს ჩვენ სატყუარას. ორი ამორტყმა, ამოხვევა, რომ დაჭიმული კონდეს მაქსიმალურად ზუა. ჩარტმა ვიგზნოთ მაქსიმალურად კარგად. ნიპსკერს ეთყობა, რომ ქვიანია. მაგ ესე ძალიან კარგად გადმოიცემა ყველაფერი. არის დარტყმა მეგობრებო, ახლოში დაარტყა. პირველი ქორჭილას დავიჭიდეთ. ესეთი ზომის. ძალიან ხარბად დაიღო. ეს არის ჩემი პირველი თევზი თბილისის ზღვაზე. სულ რამდენიმე წელია რაც გაუშვეს ესე ვთქვათ ქორჭილა, გაუშვეს სპინინგისტებმა და საკმაოდ კარგად არის მომრავლებული. კარგად ქორჭილებს. ავიდა პირველი ქორჭილა. გავაგრძელოთ. ცოტა აგვიცილდა, თუმცა თევზაობაში ციცივე ნაკლებად ისე ვთქვათ იგრძნობა, რადგანაც აზარტულია ძალიან სპინინგი თევზაობა და ვფიქრობ, რომ უფრო კარგი შედეგები გვექნება. გავაგრძელოთ მოკლედ. რაც შეეხება ჩემ აღჭურვილობას, ვიყენებ ულტრალაით ჯოხს 1.5 გრამამდე. კოჭას ვიყენებ 800-იანს, რომელიც არის საკმაოდ სუბუქი. წინა გადაცემებში ავხსენილე, რომ ჯოხი არის კოჭასთან ერთად ძალიან სუბუქი და ფილტრის თევზაობის დროს არ დაგვეღობა ხელი, რაც ძალიან დიდი პლუსია სპინინგის თევზაობაში. რაც შეეხება ძუას, ძუას ვიყენებ უბრალოდ მონოძუას 0.14 მმ. შემდეგ ვიყენებ ევროწოდებულ ჩებურაშკას, ნემსკავის ზომა არის 6 ნომერი და აი ესეთი ტიპის სელექტი სატყუარას სახელწოდებით ჩეტერი, რომელიც ამ ეტაპზე ყველაზე გამართლებულია, რადგანაც დღეს უკვე ერთი თევზი დაგვაჭერინა. ძალიან ბევრი სატყუარა ვცადე, თუმცა ჯერჯერობით შედეგი მოგცა ამ სატყუარამ, რომელიც ახლა გაჩვენეთ კადრში. გავაგრძელებ თევზაობას, ნახოთ როგორი შედეგები გვექნება. ნენელა მოსაღამოვდება და ვფიქრობ, რომ ქორჭილა უფრო გააქტიურდება, დაიწყებს ნადირობას და ჩვენც შედარებით მეტი ჩარტმები გვექნება. დავაგრძელოთ ერთად და ნახოთ რა იქნება. გატარების სტილთან დაკავშირებით მინდა რამდენიმე სიტყვა თქვა, რადგანაც ახლა ხედავთ, რომ არის ნიავი, ან პრინციპში ცოტა გლერი ქარი შეიძლება ითქვას და არის ტალღები. ჩვენ შეგვიძლია
ჯოხი დავწიოთ წყალთან ახლოს, რაც შეიძლება. Და ესეთ პატარა გამოტყობით გავაკეთოთ გატარება სკერთან ახლოს, რადგანაც ჩვენ თუ აი ესეთ მდგომარეობაში გვექნება ჯოხი ხალაწეული, რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან ნაკლებად ვიგრძნობთ თევზის ჩარტყას, იმიტომ რომ ეგრეთ წოდებულ დუგას იკეთებს, ანუ წრეს იკეთებს ზღვა და შესაბამისად თევზის ჩარტყმის დროს ნაკლებად ვიგრძნობთ ჩვენს ჯოხზე თევზის ჩარტყას. ამიტომ ჯოხს აი ესე წყალთან ახლოს დავწიოთ და პატარა გამოტყობით გავაკეთოთ ანიმაცია სათუ არის. ამ შემთხვევაში უფრო მეტი მგრძნობელობა გვექნება ჩვენ ანგეს. თევზი ცოტა პასიურობს. სულ ერთი ქორწილის დაჭერა მოახერხეთ ჯერჯერობით, თუმცა ახლა არის დაახლოებით 5 საათი, დაახლოებით 1:30 დაგვჭირდა სათევზაოც. ჩემი გამოთვლებით, როგორც მაქვს ინფორმაცია, როგორც მივიღე ინფორმაცია, უფრო საღამოს პერიოდში აქტიურობს ქორწილა, რადგანაც გამოდის სანადიროც შედარებით ისე რომ ვთქვათ ნაპირას და მეტად აქტიური ხდება საღამო საათებში. Ну, დავველოდებით, რა თქმა უნდა, საღამომდე აქ ვიქნებით. დავილით ნაპირებს და ნახავთ, რამდენად აქტიური იქნება საღამოსთვის ქორწილა. მეგობრებო, მინდა გითხრათ ისიც, რომ დღეს არის 11 ნოემბერი და ესე რომ ვთქვათ, ვიახლოვდება ზამთარი, შესაბამისად ცივა, წყალი არის ცივი, თუმცა ვფიქრობ, რომ ქორწილა თბილისის ზღვაზე მთელი ზამთრის განმავლობაში უნდა აქტიურობდეს. Ну, პერიოდები, რა თქმა უნდა, გამოსათვლელია, უნდა ვიაროთ ხშირად და უნდა ვისწავლოთ, შევისწავლოთ თბილისის ზღვაზე რა პერიოდში უფრო აქტიურია ჩვენი ქორწილა, კაცებელი თევზი, რადგანაც მოგეხსენებათ, რომ კაცებელი თევზი მთელი ზამთრის განმავლობაში არის აქტიური და აქტიურად მიირთმევს, ესე რომ ვთქვათ, სხვადასხვა სახეობის თევზებს და არა მარტო თევზებს. მეგობრებო, დავიჭირეთ მეორე ქორწილა, საკმაოდ კარგი ზომა აშკარად. ბრძოლობს. აი ესე ჩვენი ქორწილა. ესეთი ქორწილა დავიჭირეთ. საკმაოდ მაგარი ზომის. აი ესეთი შესანიშნავი ქორწილა. ძალიან მაგარია. ძალიან მაგარი შეგრძნება ქორწილას დაჭერა. პირდაპირ სასიამოვნო მისი გამოყვანა წინდან. რა თქმა უნდა ძალიან სასიამოვნო და ცევი ჩვენ აუცილებლად გავუშვეთ ახლა უკან წყალსაცავში. ადი ძმობილო, ადი. დაიმალა. ძალიან მაგარი. მოკლედ შევცვალეთ მონტაჟი, დავაყენეთ ეგრეთ წოდებული ჯიგრიგი. აი ესეთ მონტაჟია. ესე რომ ვთქვათ, რუიანა, შემდეგ სიმძიმე და ცალკე ნემსკავთან ერთად სატყუარა, რომელმაც პირველივე გადაგდებაზე გამოიღო შედეგი. გადავაგდებთ, შემდეგ გადაგდებას ნახავთ და დავველოდოთ, ნახოთ როგორი შედეგი იქნება. იყო ჩარტყმა და ავაცილე, ესე რომ ვთქვათ, მაგრამ ვფიქრობ, რომ მივაგენი პერსპექტიულ ადგილს, რადგანაც რამდენიმე ჩაგდებაზე იყო ჩარტყმა. ეხლა გადავაგდე დაახლოებით იგივე იმ ადგილას და ნახოთ აბა ამ გატარებაზე როგორი შედეგი გვექნება. სიღრმეს რაც შეეხება დაახლოებით არის ჩემი გამოთვლებით 4-5 მეტრი ამ ადგილას. წყალი ცივია, თუმცა ქორწილა აქტიურობს. მოგეხსენებათ, რომ ქორწილა არის კაცებელი თევზი და შესაძლებელია ზამთრის განმავლობაში მტაცებელ თევზზე თევზაობა. დაახლოებით ალბათ 1 საათში, მაქსიმუმ 1:30-ში უკვე დაღამდება. შესაბამისად, ამ პერიოდში იცის ქორწილამ გააქტიურება და ნადირობა, ესე რომ ვთქვათ, ნადირობს ამ დროს და ვფიქრობ, რომ უფრო მეტი ჩარტყმები უნდა ქონდეს საღამოს განმავლობაში. ნახოთ, დავველოდოთ და ერთად ნახავთ, რა იქნება დღის განმავლობაში. აუ, დღის განმავლობაში რაღაი. სატყუარების სვლა ყოველთვის მნიშვნელოვანია, რადგანაც თუ ერთ სატყუარაზე არ აქტიურობთ თევზი, აქედან გამომდინარე ჯობს ხშირად შევცვალოთ ჩვენი სატყუარა. ესეც რა თქმა უნდა ექსპერიმენტია და ეს ფერიც.
ჩვენი ერი.